შენ დიეტაზე რო იყავი რა ქენი და იკელი წონაში. კიდევ იკელი ხოლმე, მაგრამ რა ადგინა, მერე ისევე მევიმატე. აზრი არ აქვს ამ დიეტას. ხან 6 საათის მერე არ ვჭამდი, ხან პურს არ ვჭამდი ხოლმე. რა ვიცი, ვცდილობდი რაღაცა ეს. მე თქვით ფორმაში ჩავდგები თქო, მაგრამ რა არ გამოდის არაფერი. მე ვიცი ერთი კაი მეთოდი, თუ გინდა გასწავლე. რა არ მინდა, მიდი მასწავლე ერთი რამე რა, მინდა წონაში დავიკლო. რა არ გასწავლე, რა პრობლემაა? ბოსტნეული ხო გიყვარს? მთავარია მაგ ბოსტნეული უნდა გიყვარდეს, ხო და? ცოტა მიწა თუ გექნება კიდე. ბევრი მიწა, იმიტომ რომ ხო იცი ახლა ერთ თვეში ვერ დეიკლებ. და ორ თვეში ხო რამოდენიმე თვე დაჭირდება და ეს პროდუქტი ახლა ხო იცი ახლა ნატურალური პროდუქტი არის მნიშვნელოვანი და ბევრი უნდა ქონდეს. კი, ბოსტნეული მიყვარს, რა ჯობია კიტრი პამიდორი, რა ვარა, კაი არის. იქ სალათა რაღაცა. მიწა ახლა რო გითხრა, ახლა ეგ ტრობით მაქვს თუ არ ვიცი, ვერ გეტყვი, მაგრამ რაც მაქვს მეყოფა მე მგონი, რა ვიცი. მასწავლე ერთი რა. აი, მაშინ შეიწერი ახლა. რაც არის ბოსტნეულობაში რაც შედის. სტაფილო, სტაფილო აუცილებელია. კიტრი თავისთავად, პამიდორი, ბადრიჯანიც შეიძლება ხანდახან. რა ვიცი, კარტოფილი და სიმინდი კარგია. ბულგარული თუ გექნება, მაგეც კარგია. კი მექნება, რა არ მექნება, კარტოფილიც მექნება, სიმინდიც. მე დანარჩენი ბოსტნეული კიდე სტაფილო. მაგენი რა უნდა ქნა, უნდა მოხარშო თუ მად უნდა ჭამ. კი არ უნდა მოხარშო, რა სულ შემწვარი და მოხრაკული იმაშვება და გილანდება, მიტო ხარ მერე მასე გასუქებული. კი არ უნდა მოხარშო. ჯერ უნდა დარგო და მერე უნდა გათოხნო. თოხი იმაშვება წონაში გაკლებინებს იგე. გათოხნი, გამოთოხნი და მიმოძრავე პატარა და დეიკლებ წონაში, აბა შენ რა გეგონა ახლა მოხარშე და ის დევიკლებ. ერთი ახლა ეთოხი მამცა ჩაგარტყადი თავში, კაის რას მასწავლი ახლა, თოხი რომ მინდოდეს მე, შენ დამასწრებდი.